Ახლა კი ორი მეგობარი. Ნიჭიერი და ხალისიანი ადამიანი გახსნის დღევანდელ ჩვენ შოუს. ხო, შეგებოთ რომან ქერქაძე და დავით ბეკოშვილი. Ოსდანი მეგობრებო. როგორ ხარ ჩემო მეგობრებო? Şemartebit, momartebit. Aktivurat, energiyaluri. Nametani kai. Radgan nametani kai bitkvit, esegi guruli talga, unda shemovitanot chemo roma. Odi gamoqvet sheni guriidan, rogoz kchvevia, mitkha. Davitsqot, ara davitsqot, ara devitsqot. Devitsqot mashin. Esegi guriaze imdenambebs qvebi da samezobloze imaze zogs tsqens ro izatkvi chemi saheli zogsigi da modi ro ar gavanerviulo, vinme? Martivat gadavtsqot am problemas da biza chemis istoriebs mo. Klasi nauris gadeitsqet. Klasi nauris biza chemis da imedia sakhshi mimishvebs. Moqlet moxta ise ro biza chema iket im droshi am droshi gulaoba ragatsa igi agi da ar moiqvana tsol. Da 40 tslis ro gaxta tan 90-an matslemats mousro. Da მოგეხსენებათ როგორ ხდებოდა რომ იქ გოგოს სანახავად მიყვანა გაცნობა ეს ამბავი და ეს ერთი ამბები მიდის ახლა 90-იან წლებში და ვისაც მიყავს ისიც ბედნიერია და ესეც ბედნიერია მიყვება რომ ცოლი თუ არა სუფრა მაინც ჩება ლაღადროა ო უბედური დრო ამ სუფრაზე ხო ეს სიგუა ნამცყარი და რა გინდა სულო და გულო ყველაფერია და გაგახსენდა მიდიან დადიან ეს Ugu logora dadian da dadian. Da ertkhil ise daemarta ro erta igive ojakhshi orjer mivita. Aerila. Gaumeorda. Kho samarti. Gaumeorda. Gogospama gagijda, cho ver gevigeo. Amas chemi bagana tsolat unda tu sazepirot. Ra verte imas. Ra ubetureba. არ ჩერდებათ ასე დადიან ასე ეტაპობრივად და ერთხელ მეგობარმა თემურიამ მეზობელ სოფელში გადაიყვანა იგივე სიტუაცია არის დილიდან ეს მანდილოსანის მოკლედ რაც შეუძლია იპრანჭება და აქეთრუმიანა და აქეთა პლისებიან საყურე და აქეთ ამბავი და მეექვსე მეშვიდე ჭიქაზია უკვე ვიდა ჩემი და ისი ალალია და პირდაპირ გახეთ ამ გოგოს და ე ჩემოდაია რაფერტყულა გეიპრანჭეშე Temuria mitra biziaul. Aperum pirdapiroba. Pirdapiroba. Roga mevikecit biziaul. Mteli sopeli moqzdodo da sub saqvintvit gamevodiko. Ui she bizashe ze kai istoria gak. Ertat ro iqavit bazarshi da rogor shegapasat. Tevs ro qidulobit. Ki batono mase mozurgedis bazarshi var da tevzi ragirsmetki ugitxe. Da gamqidul mase amkheda damkheda da tsviri. არ ხარ შენ მაგის არ ხარ შენ მაგის ხდველო და ისიც შეეზარა როგორც ყორობა სიტყვაზე 10 ლარი ორი სიტყვა იყო ერთ სიტყვაში გადამიშრა პრობლემა ძვირი გურულამბებზე ბარე მოვატან ეხლა მე სადაც მუშაობ ჩემი ძმაკაცი არის დამფუძნებელი გურული კაცია ლევანი თავარტკილაძე და დაცვის სამსახური არის პანტერა და მე ვარ ამ სამსახურის პიარის გაყიდვების და ყველაფრის ხელმძღვანელი და ხდება ისე რომ ლევანი რომ მიდის წელიწადში ორჯერ ამერიკაში და ორი თვე სამი თვე ჩერდება მე რო უკან ბრუნდება და როცა მიდის ამ თელ კომპანიას მიტოვებს რომ მე ვარ მოკლედ იქ ყველაფერი იქით აკეთებს მაშინ რომა უფროს ხო და დამემთხვა ხა ესე რომ აგერ ამ მარტის თვეში წავედი ხუთშაბათ დღეს მომიწია ქორწილი არასკე ვიყო 8 მარტი მე შაბათს კიდე ქორწილი და კვირას ნათლობა და ორ შაბათს ამ გადაწყობილი მაქვს ეს კეიფები ყველაფერი და მივდივარ სამსახურში და ლევანი მეუბნება რომ ძამიავკე ხვეწები ხა ამერიკაში მივდივარ და შენი იმედი მაქვს ხო იცი და ამ დალევის ამბავი ცოტა თავი უნდა შეიკავო ყველა და მე ამ დროს ნუ მეიკლავ თავს ხო ნუ მეიკლავ ხა თავსო და არა რას ლაპარაკო მე უთხარი წვეთის დამლევი არ ვარ სანამ შენ არ ჩამოყა შანს არ დავლე რას ლაპარაკო კარგი ხა და არ გასულათ 15 წუთი და მოდის თანამშრომლობა უნდა ხა ჩვენთან კადრია თანამშრომელი მოვიდა და ხა ლევანი ანკეტას უსებს მე ვზივარ და გავდივართ ეხლა რომ ვინ არის რა არის აბასა როგორ სახელი გვარი რაღაცა და ამ ბიჭმა თქვა რომ მეო ბავშვი ვიყავიო мамаო რო გარდამეცვალაო და ახალგაზრდა იყო мама ჩემი 44 წლისო უიო რითი გარდაგეცვალაო და ა დალევა უყარდაო და გამომხედა ლევანა მე გეყურება ედა და როგორ როგორ ახლა უნდა რომ დაუკონკრეტოს იმან რო როგორ და მე მომითხრას რომ ხედავ კიდე და ისე უნება 6 წელიო გადაბმულათო სვამდაო. ხო და მე უცებო დაანებაო თავი და თავი რო დაანებაო და არტყა გულმო და გარდაიცვალაო. და ლევანას რეაქცია: "ეუ!
Bijo Romana gamuage matsivari da viskia makane da 5-6 chika glitcha tu gatsi khara. Artam kubuage artadio. Roma şen istoriyeb çota khanshi moubrunde da akhla dato şen tan unda gadmovide, imidoro şen iqavi chasuli meugleshtan ertad Evropashi, ravdenime kveqana moiare da miitkhari ekhla şeni personajis Mameda Svalit. Qolas ro akhsovs is şeni sketch bolo droindeli. Rogor aghikvi es qolaferi da ra tav gadasavali gonda Evropashi. Moqlet moiare chavedi batlongia nakhe bazari moiare gadavkhede da rekognisireba moaqdine. Bazri pasis da asejebi. Pasebi ki navdilat da მოკლედ, ეგეთ სიტუაცია მე ჩემი მეუღლე მარიამი და მარიამის და ბელა შევედით ახლა იქ ევროპული კერძები გავსინჯეთ ყველაფერი დავაგემოვნეთ და მეთქი რაღაცა ქართული გავაკეთოთ მეთქი და ხორცი მინდა მეთქი ახალი ხორცი თუ გინდა ეს ხდება რომელ ქვეყანაში ეს ხდება ბრიუსელში ბელგიაში ბელგიაში ვარ და ბრიუსელში და წავედი ხორცის საყიდლად მე მარიამი და ბელა ოდა რო შევედით სანამ მარკეტში შევიდოდი გავხედე და ჰალალ ეწერა. უკვე მივხვდი რომ თითქმის ჩემიანი იყო. ხო და როშევედი მაღაზიაში ეგრე აგიხდა ყველაფერი, ულვაშე მოცკეპილი მამაკაცები დგანან და შევხედე, თავი დაუკარი, იმათაც თავი დამიკრეს, გაუხარდა ჩინაგარა და მეც როიც მაი მომენტია, მეც მიხარია, იმათაც უხარია და ფრანგულად არ ვიცი და how much მეთქი და 10 ევრო და მე ოთხარი Yok me otkar o tuz bir. Ne o tuz bir o. Alda birim bıbıştı kekimi ne rakası kadayla para gündüm. Mere bolos 8 euroşi momçam. Çonat ratsi o imaz titkmiz nakhe var imtiyeti damimata. Çoğani leoğluba damimata rakat sebi de bela miğurems gaut sebulu çebi. Meğulis da. İlk skoros. Eksi celiye o mağazayaşi davdi var. Grams gramshi miçonis da puls martmebs ra utkhari egeti nakhvari magazero gamuga a batono gamugad gamumad seri personaji i namdilan da moqlede hala brüsselshi ro chaqval da belgiur apsar gasinja razme da gurulat ro tvat da moqled gasuli var da ekhla ikats rogorts ak aris ro qelgan aketeben magram kargi gvinda ra vezebt aba saad da და მარიამმა ახლა ფრანგული იცის, შევიდა რაღაცა კაფეტერიაში და გამყიდველს ეკითხება რაღაცა ბონჟუ, ჟუ ტრუ პოპა, რაღაცას ეკითხება. ხო ვიცი რასაც ეკითხება და მოკლედ არ დაიზა რა ბატონოგია ამ გამყიდველმა, გამობძანდა ეს მამაკაცი. გამოვიდა რომ უნდა აჩვენოს აუხსნა საითკე უნდა წავიდეს მარიამი რომ მივირთვათ ეს ვაფლი და მე რომ მომიახლოვდა ეს რაღაცნაირად ეს კაცის ვიცანი ვიცნო და რომ მოვიდა ახლოს მე უთხარი მერაბა მეთქი და აა მერობა სალამო და ჩართო ეგრევე თურქული თურქულად გიშკიქინე მერემენე და ოშტო მერე მამა ალგეშინ და თელი ის მუღამი ის არის რომ იმ კაცმა რასაც მელაპარაკებდა ვერ გგებულობდი მაგრამ სწორ მისამართზე მივედი ანუ სადაც აღმოჩნდა მაიც შინაგანად გორძოთო რაღაცა აი არის პერსონაჟი ინტუიციამ მიმუშავა მამე და მიმუშავა ჩემი მოდა მართლა გემბრიელი ვაფლი იყო სადაც გაგუშო მეგობრებთან ერთად ქეიფობთ ბატონგია და ეხლა მოგეხსენება ღვინის ამბავი ისე ძალიან სიფთხილე უნდა რაღაცა უნდა მაგრამ არის ხოლმე ის მომენტი რომ უცებ ერთ-ერთ ჩვენ მეგობარს მაინც გადაესხა პერანგზე ხო განსაკუთრებით წითელი ღვინოა წითელი ღვინო თუა მით უმეტეს და ეს წითელი ღვინო გადაესხა პერანგზე და აუ რა კაი პერანგია და ვაიმეო და წაიშინა თავში ხელი რამეშველებაო და მეორე მეგობარმა ვისოჯახთით ქეიფობთ მოიცავ მაგარი ლაქების ამომყვანე მაქსო და გავიდა უცებ შემოიტანა ამ ხელა პატარა რაღაცა ფლაკონი ამოი ესე თითი დაადოდნა იმ ადგილზე ესე გადაუსვა და თვალსა და ხელს შუა აი როგორც ფოკუსი როხულ გაქრა ლაკა გა აუ მე უთხარი მეთქი რა მაგარი რაღაცაა მეთქი მასწავლე რა არის როგორ რა ამოვიღე ტელეფონი ფოტოს უღებ რა მეთქი მეც მინდა რომ ვიყიდო სახეს ვერ დავიმახსოვრე გადაუღე და რა ღირს მე უთხარი ეს ლაკების ამომყვანი და 500 ლარიო მე უთხარი 500 ლარად 5 პერანგს ვიყიდი სულ და ლაკის ამომყვანა ახლა შენს მეორე საყვარელ პერსონაჟს, სვანის პერსონაჟს ასევე გვერდსვარ აული და ერთი საინტერესო ისტორია მანდაც გაქვს. კი, ნამდვილად ორი მეგობარი მყავს, ერთი მუხბია და მეორე ჯიმა, ანუ გასაგებია ერთი მეგრელის ფაკაცია, მეორე სვანი და მოკლედ ეს ჩვენს კორპუსთან არის პარკირების პრობლემა რა, ვინც მიასრებს ძალიან ცოტა საპარკინგი ადგილია და მოვიდა ეს ჩვენი ძმა, ჯიმა და ჩაყენება უნდა და ონც ისეთ სიტუაცია რომ წინ მანქანა დგას უკანაც მანქანა და უკან დგას ამ მუხბეს მანქანა და აი ისი არის რაი ძალიან ცოტა ადგილია და მეორე ადამიანის დახმარება უნდა რომ ჩააყენოს და მოკლედ ეწოლებიან აბა წინ მიდი დავა დავა უკან დახი აბა ცოტა წინ მარჯვნი მარცხნი და სადღაც საათ ნახევარი იწოლეს და როგორც იქნა ჩააყენეს და მილიმეტრებში ჩასვეს მანქანა და ო კაროჩე მალადეს კარგა გააჩერეო და
უცებ გამოიხედა მუხბემ და თავის მანქანის იქით 1-3 მეტრა ადგილი იყო თავისუფალი და ვიზე რა სწალობდით გამეწია მანქანა ცოტა წინო აბა რომ აი ესე შეკე გადმოვიდე სპექტაკლები ხონდა გასვლით სპექტაკლები ხონს რაიონებში დავდივართ და მოხდა ისე რომ ვართ ზუგდიდში იქ მე მოგახსენებად ბანკეტი რაღაცა დალევა იქ და კიდე დილით მოვდივართ ჭიათურაში სადღაც 11-ის ნახევარია ჭიათურაში ვარ და პირველ საძე გვაქვს სპექტაკლი და არის ცისკარა სპექტაკლი ცისკარა და მე ვთამაშობ ცისკარას ჯერი თეატრი მებრალება რომ მე რო ცისკარო ჩემზე სიმპათიურს და ახოვანს რო ვერ ნახავ ნახა თეატრში წარმო მე რო ცისკარო ტექსტები მომს თამრო მე დავამარცხებ ბოროტ გრძნეულს მე დაუბრუნებ ხალხს ბედნიერებას და აუ და დელემავიდა ხა დილით ნაბახუსევზე ვიკითხეთ რომ აქ სად არის რაღაცა ამბავი და აქ აი დუქანიაო სადგურთანო და ჩავედით ახლა დრო გვაქვს და ახლა ლაითად ვფიქრობთ რომ სუბუქად მე ბეკო და ნოდარი გლონტი ჩვენიც მაგაცი ვართ სამი ვართ თერაპია მინდა ჩავიდეთ თერაპი არაფერი არ ვაპირებთ არც დალევას არაფერს და მოგეხსენებათ იმერლების თუმარმას პეძლობის ამბავი ო რა საგვირველია მოვიდა ერთ-ერთმა ახლა და გვიცნეს და ესე 700-იანი კონიაკი გახსნილი ჩაგვიდგა აგე ზამიავიჭე ხო ჩემგან ეხა როგორ გინდა გაცნო უარსიტო უხერხულია ო უხერხული არ გვინდა დალევა მაგრამ მაინც ხათს ვერ უტეხავ ეხა ასვიცხოთ და დავიწყეთ ეხლა ეს ერთი და მე მეორე მაგიდან შეეჯიბრა იმანაც ერთი 700-იანი აგი ზამია ჩემგანო და მესამე მაგიდან აა და სამი 700-იანი სამა კაცმა ეითვისეთ ევითვისეთ ავდივართ ეხლა საგრიმიორო შევდივარ სახი არ გინდა დააწყო ფრანცის კარახა გასო შენ უნდა დაუბრუნო ხალხს ბედნიერება და რავი მე ყველაფერი მე უნდა ვამარცხო მე გრძნელს თამაშობ და რანაირი სახეც არ უნდა მქონდეს ბოსული აგიგულია ბოროტი ვარ ეგეთი ბოროტი ვარ ერე სცენები გვაქვს იქ ხმალაობის სცენა გვაქვს და მთელი აბა ვერ მაჩერებენ არ არის ჩემი გაჩერება და გიჟივი დამდოს იქნებ მეუთხარი რომ ამ ჩუმა მეუნება ბიჭო გაჩერდი მე თვითონ მოვიკლავ ხვალს ლუკაცის კარ ეხმალე არ გამაკლა ბიჭო ბიჭო მოვიკლავ ზეული ხარაკის იგეთებს არ მინდა მე თვითონ ვკდები და ერთ-ერთი სცენა მნიშვნელოვანი რომ დგავარ და ეს გრძნეული უნდა მომეპაროს და ხმალი უნდა დამარტყას და მე უნდა წავიქცე და როგორც ისკარა ყველას ექნება ნანახირო რომ წაიქცევა მე დედა შემოდის თავსა უწევს და ერთი პეშვი წყაროს წყარი სიცოცხლეს მოგვრის ჩემ შვილს და იქ დევი უნდა შემოვიდეს და დევმა მე წყალი უნდა დავლიო გავცოცხლე მოკლედ ესა და რომ წავიქეცი ამის აზრი მეყო რომ მაყურებლისკენ თავი არ გადავაგდე უკან გადმოვაგდე ხა თავი და ცივია სცენის საფარი ხო და მესია მოვნო და ჩამეძინა ჩამეძინა მოდის დედა შემოდის თავი აწია ხელი აწია და მკვდარი ვარ რაღაც საოცარი მკვდარი უკვე წარს მომარ ტაქ დარბაზიდან რომ რა როგორი ორგანულია ფიქრობენ ეს დარზე მკვდარია ამ თარიოს ვერ მაცოცხლები დევი შემოდის და ეს წყალი ხა პირობითობა ვითომ უნდა დავლი არა სად არ ცოცხლება ვერ მაგვიძებ სულს ვერ მიდგა და დევი მაინც აზრიანი ერთი წუთითო მადროვეთო და გავიდა საგრიმიოროში გააავსო მართლა წყალი და დამასხა ეს ერთი დოქი წყალი თავზე დამასხა და გაცოცხლება მაქვს ფუ მეთქი რო დავიძახე და რო წამოხტი სამი ტაში წამოვიღე დარბაზიდან ესეთი ორგანული გაცოცხლება არ მაყურებელს არა ნომინაცია რო ყოფილიყო წლის საუკეთესო გაცოცხლება მე ვიღე და შემდეგ გაკვეთილიყო რომ არასოდეს ფული არ უნდა გაფუტეს წელაზე მოკლედ კიდე გავიხსენებ მეზობელი მიყვებოდა რომ ამ 90-იან წლებშიო გურიაშიო ღვეზელს აცხობდნენ მარტო შობა დღეს 7 იანვარს და ხომ შეიძლება და სხვა დღესაც გამოგვეცხოვო მაგრამ ეს იყო რომ მარტო შობას გამოაცხობდნენ გურულ ღვეზელს და თანო ბებიებმა იცოდა შელოცვა ამ ღვეზელს აიღებდაო ბებია ჩემი და შენი მუსლის ტკივილი აღმაქარს დაღმაქარს შენი მუსლის ტკივილი აღმაქარს დაღმაქარს და მთელი ბავშვობა მეგონაო რომ ეს ღვეზელი იყო მუსლის ტკივილის წამალი და სადღაც 14-15 წელს ვიყავიო თბილისში რომ ჩამოვედიო და ამ საცხობებს რო გავხედეო და გურული ღვეზელი რო ეწერაო აი აფთიაქი მეგონაო და მიკვირდა ამ თბილისში რავა ყველას მუცელი ტკივა გადვირი ეგაც გადავობავ კიდე ხორცილის ამბავს მოკლედ ჩემიც მაგაცის ლევან ჯანელიძის შვილის ხორცილი იყო და ძალიან გრანდიოზული ხორცილი გადაუხადა მოკლედ თავის შვილს რომ თოკოს რომ აი ხორცილი არა საოცარი რა ამ საოცარ ხორცილშიც
ტორტი მოიტანეს 4 მეტრო ნახევარი აქვს სიმაღლე, სამტონა ნახევარს იწოვის. 20 კაცი აწყობს გარეთ, ცალკე ტორტს. და ხა წამყვანები ვარ და თავის ინჟინერი მოყვამ, შენების ინჟინერი ხა. წამყვანები ვარ და ვამბობ რომ ჩემო ძვირფასებო ტორტის გაჭრის ცერემონია იწყება და გთხოვთ გარეთ გამობრძანდეთ. აბა ხა შიგნით ვინ შემოიტანდა ამ ხელა ტორტს? გარეთ გამობრძანდეთ, აბა გარეთ გამობრძანდეთ, ვამბობ და მოდის ზესტაფონელი ახალგაზრდა ბიჭი. ჩემო ძამიას, შეიძლება სურათი გადავიღო შენთან, მეკითხება. მე ვთქარი, რა გინდა ბიჭო ჩემთან? წადი, სანამ გაუჭრია ტორთან გადაიღე სურათი, ვერსები და მე აგერვარ მოდი რომ საჭიროა. 90-იან წლებში გურიაში ქორწილები რო იყო, მოგეხსენებათ აპარატურა როგორც იყო? აი, იამახა ეგრეთ წოდებული და მიკროფონი და თამადა გამოდის და ჩემო ძვირფასებო, ებო, ებო, ებო. მინდა გითხრათ რომ და მინდა დავლოცო, ლოცო, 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 ებო და ამბობს ესეთ ტექსტს. ჩვენი სიძე არის ჩვენი სოფლის გული, სული, სიყვარული და ნამდვილი ელექსირი და სირი, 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 სირი. და გურულმაქი. ეხო თქვა სიმართლე?